ვარცხანის დასახლებაში ზღვა მამაკაცის გვამი გამორიყა. ბათუმის სამაშველო სამსახურის უფროსის მოადგილის თქმით, უწყებაში ზარი დღის 12 საათზე შევიდა, ადგილზე გასულ ბრიგადას კი ზღვის სანაპიროსთან ახლოს წყლის ზედაპირზე ამოტივტივებული ხანდაზმული მამაკაცის გვამი დახვდა. შემთხვევის ადგილთან ახლოს მისი პირადი ნივთებიც არის. ნაპოვნი ოჯახის წევრებმა კომენტარზე უარი განაცხადეს, პირად საუბარში კი დაადასტურეს, რომ გარდაცვლილი 75 წლის რომან ბერაძე იყო. შვილების თქმით, მას გული აწუხებდა, ადგილზე მუშაობენ კრიმინალისტები. გვამს სამომავლოდ ექსპერტიზა ჩაუტარდება. დაახლოებით 12 საათზე სააგენტოში შემოვიდა შეტყობინება, რის შემდეგაც ზღვაზე სამაშველო ჯგუფმა მოვიდა ბარცხანაში, ბარცხანის წინ მიმდებარე ზღვაში აღმოჩენილი იქნა სადღაც 75 წლამდე მამაკაცი, გარდაცვლილი დამხრჩვალი ზღვაში. ეხლა მუშაობენ კრიმინალისტები, ადგენენ მის ვინაობას, რის შემდეგადაც გადაყვანილი იქნება პროზექტურაში.